Gaza pulda. Gaza pulda, chitunebma, gaatsotsxles mtadabari, sakartvelos dasadari, zis kveqana kidev ari, marti modis ჭრელი კაბით, მორთული და მოკაზმული, იებით და ენძელებით, გადაჭრელდა ტყე და ველი. გამოცოცხლდა არემარე, ზამთრის სუსხით მინაბული, ამობრწყინდა მარტის მთვარე და ამღერდა კვლავ ბულბული. გაიღვიძა ისევ სულმა, გახალისტა და გამხნევდა, მარტის მოსვლა იგრძნო გულმა, ულსი ისევ ამიჩქარდა. მუმზერ ჭრელი ყვავილებით გადაპენტილ მინდორ ველებს და მინდა ამ სილამაზით სული მუდამ ხალისობდეს.